პროგრამა, რომელზეც მიხეილ სააკაშვილი ციხეში რამდენიმე კვირის განმავლობაში მუშაობდა, როგორც იკვება ბუნებაში, არ არსებობს. ამის შესახებ თავისუფალ არხს ნაციონალური მოძრაობის პრეს სამსახურში დაუდასტურეს. Გავრცელდა ინფორმაცია, რომ მიხეილ სააკაშვილმა დაასრულა უკვე ეკონომიკურ პროგრამაზე მუშაობა და სად შეიძლება რომ გავეცნოთ ამ დოკუმენტის ტექსტს? არ აქვს ჯერჯერობის დოკუმენტი. საჯარო დოკუმენტი არ აქვს. Და როდისთვის იქნება მზად? არ ვიცი როდისთვის იქნება. ნაციონალური მოძრაობის ეკონომიკური პროგრამა არ წაუკითხავს აგრეთვე პარტიის მთავარ ეკონომისტ პარლამენტის წევრს რომან გოცირიძეს. გამარჯობა ბატონო რომან, თავისუფალი არხიდან გირეკავთ. თქვენი კომენტარი გვაინტერესებს, გაიცანით თუ არა მიხეილ სააკაშვილის ეკონომიკურ პროგრამას და რა მოსაზრება გაქვთ ამასთან დაკავშირებით? არ მინდა მასე კომენტარი. ჯერ არ არის გამოქვეყნებული. Და გაქვთ ინფორმაცია, როდის იქნება ეს დოკუმენტი ჩვენთვის ცნობილი? ტექსტს რომ გავეცნოთ ჩვენც. არ ვიცი. რამოდენიმე თვის მანძილზე ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და მათ მიერ კონტროლირებადი ტელევიზიები დაჟინებით არწმუნებდნენ ქართულ საზოგადოებას, რომ მიხეილ სააკაშვილი ციხეში ეკონომიკურ პროგრამაზე მუშაობს და ყოველდღიურად ქართველი ხალხის გასაჭირზე ფიქრობს და დარდობს.